Mătlobă, Irakli, droiubit, gămșidobăbit. Gasul cu resacartul și care își hamas hot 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 Ramesh Tabisari Zarali, Tahis Raraudan, Obesmiahtzeam, vor tu atât de aflat, cu tăsii, cu tăsii, câteva sâcli, cu tăsori pe licol pus să vedă, și am de câmitom, ta gâșlilia, să cartulos, maștabi, tu ai să vă facem să vedeți, da, să vedeți ce e ce, da, ce să vă mișcat, de britit masala ikna darigebuli, ik tsali ar chavides, nu kompaniebtan ar khashebulebi gaprobuli, qela titmartolobis byudzhetshi tsulileba ari shesuli, shesabamisi mukhlia gachenili, mukhlise tankhaa gadatanili, anu sakmaot operativulat, faktikulat er dreshi mokhta, rogorc samartlebrivi kharis gastsoreba, aseve agritskhvianoba, umetesi natselis, tuntsa shemdeg sva dreebshi chemodioda es qelaperi, tsentraluli khelisupleba qela titmartolobashi imqopeboda Elgan, X, a dat dahmareba, ciudeboda, gauce, dahmareba, robot, ca și gulebebis, raunda ceai, dot pirobebi, da, se șemde, ca se ve, sa cum ți pe ramă, din metrit martelul, va da, ihmara, pe da, pe pat, hisma, salit, tunu, kit, da, se șemde, gromelit, caci, da, sa cum ți poți da, sa cum două pasotic, ne-a dat semuli, sa cum au organizat bulat, mohta, escola perie, metrit martelul, pe pe vodu, da, metrit martelul, va și, da, nu, am udenime. Da, uharis cu tăgă câte boli, ce nu vrem să ne zile, ma dăzi ane cam. Am îți tot cei, gândarul e chiar atât câte teba, is televizorul anu ștormis ce degat, azarel da. Da, ahali buluari, ziritade, tvoi. Da, nu e greico. Anu ziritade, tanhobriva ziritade zareli budis ajarași. Tumca, zagma, azarel da gori. Am șemdec și el, batucatul se diditari, zarel se diditari gori. Nu, aris, s-a dat spre tvartul de bezoc și zalem țire, ari, muședare țire, ari, aris, aș fi adăugat, magali, tot ozurgeti, da, s-a dat spre tvartul de bezoc, magali, tot țire, ari, cât care li scanti, uis, se tvartul de bezoc, da, iar se os, izule, vid gada, adgile, vul pireps, ce, na țire, te-a dat probleme, mi-a dat mati, s-a scorul de bezoc, s-a curat de bezoc, bolo, ori s-a mit, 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 s Chen, spada spasa sa ministru, eu tânăr tu l-o vitic neba, izgânat le bisa ministru, ikneba, izlep gadat glor pita, sa ministru, ikneba, ratkma unda umtavle se pinasta sa ministru, pinasta bisgamo cu tasan, ca și rebit, absolut, velgan, aris, alian, mi s-a revit modelul, tu ești martor la bisu, ce tava zebuli, e sarisro, x a dat sucep și ei levo da rezervi, smo zemna mod zemna rezervi, ce i criba sa clebulo, gadait, ana, Estan ca imitor ardalul de boda centralului, iugeti din ceamuri, tot ce imitorul asta avise procedura, tumța, centralul ma hrăsu pleba, ca nața duro, am zarat, ca nața vaurepsis. Ca nața vaurepsis, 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 ca nața
ჩვენ ქონდა შემთხვევები წინა პერიოდში, სოდა გაცემული თანხით არა ეს ამზარალი სანაზღაურება მოხდა, არამედ წავიდა და ადამიანმა ზოგ მოუჯახა სხვა მიზნით გამოიყენა და შემდეგ ცნობილი ფაქტებიც არის ამასთან გამოყოლების პრობლემა. არამიზნობრივად გამოიყენეს თვითონ სახლები. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ იქ სადაც არის მრავალბინიანი სახლები, ანუ გორბუსები ეწოდებული, იქ თვითმართველობა ხელშეკრულებები აქ უკვე გაფორმებული კომპანიებთან, ის კომპანიები ამ ყველაფერს მოაგვარებენ. იქ სადაც არის კერძო სახლები, თქვა სოფლებში და არის მცირედი დაზიანება, იქ მასალით დაეხმარებიან მოსახლეობას, ანუ რამდენი ხის მასალა ან ეგეთ წოდებული თუნუქი ჭირდება. იქ სადაც არის ვერ შეძლებს მოსახლეობა და არის მნიშვნელოვანი ზიანი კერძო სახლზე, იქაც კომპანიის მეშვეობით შეუძლია დაეხმაროს თვითმართველობა. ანუ ეს უკვე არის თვითმართველობის გადასაწყვეტი, ინდივიდუალურ შემთხვევას სწავლობს და ანუ რომელი ტიპის დახმარება არის უფრო ადეკვატური. Ну, мы смотрим, как это. Чем гвинда, რომ მოსახლეობა გაგებით მოეკიდოს იმას, როდესაც არის ასობით სახლი დაზიანებული, ჩვენ მათგანაც უჭირდება დახმარება, იმიტომ რომ ეს მათი სახლებია და ჩვენ უზრუნველყოფთ მასალით და იქ სადაც შესაძლებლობა აქვს, მაგრამ ბევრმა ოჯახმა შესაძლოა გამოთქვა, რომ არ გვინდა თქვენი მოსახლე, მომაწოდეთ ეს მასალა და მე თვითონ. Ну, თვითონ გავაკეთე, იმიტომ რომ. Ану индивидуалურად მოხდება ეს. Индивидуалურია ეს ყველაფერი, ანუ ჩემ პირადი მოსაზრება იყო, რომ არ მოხდარიყო თანხის გაცემა, ესე პირდაპირ. მიუხედავთ იმისა, რომ ხელისუფლებისთვის უფრო იოლი გამოსავალია, დაახლოებით 15 წუთიანი ტრანსაქციით აგვარებს თითქოს პრობლემას. იქ პრობლემა შეიძლება არ მოგვარებულიყო, ამიტომ თუმცა ესეც თვითმართველობის გადასაწყვეტია, თუ დარჩება 2-3 ოჯახიდან ახავს, რომ ესეც არის გამოსავალი, მაგრამ ჩვენ არ გვინდა, რომ რაღაც ესე სტიმულირება მივცეთ, რომ რაღაც სხვა რამეში გამოიყენონ ეს თანხა. ამ თანხით მოხდება და ესეც დავაკონკრეტოთ, ხშირია მომართვები თქვათ ბიზნეს ორგანიზაციებს, ვინც დაზარალდნენ თქვათ შენობები, ამ ეს პროგრამა მოიცავს საცხოვრებელი პირობების გაუარესების თავიდან აცილებას. ანუ მოიცავს მხოლოდ საცხოვრებელს. ანუ ისინი ამ პროგრამაში ვერ ჩაერთვებიან? ისინი ვერ ჩაერთვებიან, იმიტომ რომ ჩვენ რო წარმოვიდგინოთ სამწუხაროდ საქართველოში მთლიანი მასშტაბით საბინაო კომუნალური მეურნეობა რამ მდგომარეობაში, მას არ ეყოფა 2-3 სახელმწიფო ბიუჯეტი, ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ეხლა ჩვენ პრიორიტეტად ვიღებთ, რომ მოსახლეობა საცხოვრებელი პირობები არ გაუარესდეს. თორე ანუ ძალიან მაღალი იქნებოდა მაშინ სხვა მხრივ ზიანი და უბრალოდ უმართავიც. რაც შეეხება აჭარას, არის პრობლემა ისიც, რომ ახლოვდება ტურისტული სეზონი უკვე. მოესწრება თუ არა, ანუ სავარაუდოდ უნდა მოესწროს ნაპირ სამაგრის სამუშაოების დასრულება და სხვა პრობლემების აღმოფხვრა, რაც აჭარაში შეიქმნა სტიქის შედეგად. ესე იგი, რაც შეეხება, ანუ ის ძირითადი, რომ ნაპირი ბულვარი იქნა დაზიანებული, ანუ ახალ ბულვარზე საუბარი არის. და რა, ესე იგი, იქ ცენტრალური ანუ ცენტრალური ხელისუფლების ჩარევა უფრო ნაკლები იყო, იმიტომ რომ აჭარას ავტონომიური რესპუბლიკა საკმაოდ ძლიერი ხელისუფლება ყავს. ჩვენ მათ თან ვიყავით, აბსოლუტურად ყველა პრობლემას ვიცნობთ, შეგვიძლია დავეხმაროთ, თუმცა ისინი ნაკლებად საჭიროებენ ახლა სხვა მცირე თვითმართველობებისგან განსხვავებით. ისინი ამბობენ, რომ ამ სტიქის ლიკვიდაციას და აღდგენას მოასწრებენ სეზონის დაწყებამდე, ანუ არანაირი პრობლემა ამ მხრივ არ შეიქმნება. პრობლემა ზოგადად ბათუმში არსებობს ნაპირდაცვის, ეს რა თქმა უნდა ცნობილია, არა მარტო ბათუმში არსებობს ეგ პრობლემა. კობულეთში კობულეთში ხო უფრო ნაკლებად, მაგრამ ბათუმის თქვათ გამორეცხვა ხდება, ვიცი ჩვენ ეს, ამიტომ დაწყებული არის პროგრამა, რომელიც აზიის განვითარების ბანკთან, მე ვიყოფებოდი 10 დღის წინ და ოფიციალური შეხვედრები გავმართეთ, რომ მომდენო ტრანში, ანუ ჩვენ გვაქვს ტრანში ესე შეთანხმებული აზიის განვითარების ბანკთან და ახალი ობიექტების ჩასმაზე იყო საუბარი და ერთ-ერთი ჩვენ დავაფიქსირეთ, რა თქმა უნდა, პრიორიტეტი არის 7 კილომეტრიანი ნაპირ სამაგრის სამუშაოების განხორციელება, ესა სუაში ტანკტეხების ჩადება, რომელიც ნაწილობრივ თქვათ ესეთ ზიანს სამსაგვარიდებს, თუმცა ეხა დიდი შტორმის შედეგად მაინც დაცული ვერ ვიქნებოდით. ამაზეც მინდა რამოდენიმე სიტყვა თქვა, რომ თითქოს გვაბრალებთ ჩვენ წინა ხელისუფლება, რომ გავაჩერეთ რაღაც პროექტები. მინდა თქვა, რომ წინა ხელისუფლება რას ეძახდა პროექტის დაწყებას, ჩვენთვის გაუგებარია, როდესაც არ არის ხელშეკრულება, არ არის თანხა, მაგრამ 9 ჯერ აქვს ნათქვამი, რომ დაიწყეს. ეს არის სიცრუე სხვა არაფერი, იმიტომ რომ გეტყვით, რა მდგომარეობა იყო აქ. აქ იყო პირველი ორი ტრანში გამოყოფილი, რომელშიც არ იყო ეს, ანუ არ ქონდა წინა ხელისუფლება ეს შეთანხმებული, ერთადერთი კვლევა ქონდა ჩადებული.
კვლევა, რომელიც დაადგენდა ამ თანხას. ეს კვლევა განხორციელდა, ჩვენ გადავხედეთ ამ კვლევას. Და როგორი ხარისხის არის ეს კვლევა, საინტერესოა? ხარისხი არის გეტყვით, ანუ პროექტი, რა თქმა უნდა, გადაკეთება საჭიროებდა, იმიტომ რომ იქ იყო გათვალისწინებული ეწოდებული ოქროს ქვიშების სანაპიროს მოწყობა და ეხა პრაქტიკულად ეს იუმორისტული ჟანრი არის. Და ჯერტი ლანდშაფტი სხვანაირი არის, ეხა ოქროს ქვიშები და ოშტიკიც არის, უფრო სხვანაირი სარდეს. კიდე ის არის საინტერესო, ის ადგილის ახალი ბულვარის ადგილი. არასდროს არ იყო დასახლებული და არასდროს არაფერი არ ხდებოდა, იმიტომ იქნება ეს ტრადიციულად. ეს მოვარდნით ესე ვთქვათ გამორჩეული ადგილი იყო ზღვის. კი, რა თქმა უნდა, შესწავლა მე-3 სეზონი შესწავლა პრაქტიკულად დადებულია, მაგიტომაც არის განსაზღვრული რომ 7 კილომეტრის. ესე იგი, ზეგზე უნდა მოხდეს ამ გამაგრება. ჩვენ კომპონენტი, რომელიც არის ეგეთ წოდება ოქროს ქვიშა და ესეთი ამოვიღეთ და ვთქვით, რომ უნდა გამაგრდეს, მაგრამ არა ამ კომპონენტით, ამისთვის დრო არ დაგვიკარგავს, მინდა გითხრათ, თითქოს ის 5% იყო არის. არ არის სწორი ინფორმაცია, ძალიან აძვირებდა პროექტს და პლუს ყოველ წელს 4-5 მილიონი მოვლაში უნდა გადაგვეხადა, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა გარეცხვა მოხდებოდა. ამიტომ ჩვენ ვთქვით, რომ აუცილებელია რომ გამაგრდეს, მაგრამ არა ეგეთი რაღაც ჩვენი აზრით არაეფექტური პროგრამები. უტოპიური შეიძლება პროექტი. ამიტომ ვიყავით ჩასული და როგორც ხდება, შევათანხმეთ და ვთქვით, რომ მომდევნო ტრანში გამოყოფის დროს ეს თანხა უნდა გამოიყოს და ეს სამუშაოები უნდა განხორციელდეს. ვერ ვიტყვით, რა ხა ეს იქნება ერთ ან ორ თვეში, ამას აქვს პროცედურა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ორი ტრანში აღებული წინა ხელისუფლების დროს და თუ ის ორი ტრანში არ აიხარჯება ძირითად ნაწილში, მომდევნო ტრანშზე რა თქმა უნდა დონორი გამოყოფაზე ვერ მიიღებს გადაწყვეტილება. აი ეს მდგომარეობა გვაქვს და ეხლა ჩვენც გავუგებარია რომ რაღაც პოლიტიკურად იყენებენ სტიქიას და როგორც ვთქვით, თქვენთან არსებობს ხელი ხაზიც, მოსახლეობა შეუძლია დაკავშირდეთ. ძირითადად ეხლა თქვენი 911, ანუ არსებობს ეგეთ წოდებული საგანგებო, რომელიც ჩვენგანი ვიხდით თანხას, ესე იგი 112 უკაცრავად. ესე იგი და მობილური დაგვეჭრება რომ ეს კიდევ გაურკვეველი თანხა. კი ბატონო, მაგრამ ძირითადად არის ეს თქმა უნდა და ეს თემი საქართველოს მასშტაბით მოქმედებს, ჩვენ დროებით 1-2 დღე ჩვენით აგრეთვე ჩვენის ხელი ხაზიც რომ თქვათ ალტერნატივა ქონოდათ, თუმცა ზედიტად ძარები მაინც თქვათ 112 მეშვეობით ჩვენ იქნებ გებულოთ რომელ თვითმართველობაზე რა შევიდა, რა ინფორმაცია უბრალოდ ისინი აგზავნიან თვითმართველობებში და თვითმართველობები გთხოვენ ჩვენ დახმარებას. ეხა არის თვითმართველობები სადაც შედარებით მცირე იყო ზიანი, არის სადაც 30000 იყო და შეიძლება პირველივე დღეს თვითმართველობამ ჩვენ არ მოგვართ. არიან თვითმართველობებიც ამბობს რომ არ გჭირდება დახმარება, ეხა თქვათ 10000-იან ზარალს ჩვენი ბიუჯეტითაც გაუმკლავდებით, იმიტომ რომ ყათა აქვს რეზერვო ფონდი. თუმცა თუ ვინმე ჩვენ მოგმართავს, ჩვენ იქ უშვებთ ჩვენს წარმომადგენლებს, თუ რამეში დახმარება ჭირდება, ფინანსურია, იურიდიულია. შეისწავლოს ყველანაირად ადგილზე. რა თქმა უნდა. და იგივე ხა ჩვენ მაგალითად არ ვერევით, რა თქმა უნდა, გარს კომპანიების შერჩევაში და ამ შემდეგ თავაზობთ მათ მოდელს, რომ ეს რა თქმა უნდა გამარტივებული შესყიდვით ხორციელდება, იმიტომ რომ ხა ჩვენ ამ შემთხვევაში 20-იან ტენდერების გამოცხადება არ არის. ტენდერები ცხადდება ეხლა? არა, რა თქმა უნდა, გამოცხადება ტენდერები. დროში ვეღარ მოასწრებს. დროში ვეღარ ჩაეტევა, ამიტომ არის ყველგან გამარტივებული შესყიდვით, თუმცა საგრებულოს გადაწყვეტილება ხდება, რომ მოხდეს გამარტივებული შესყიდვა. თუმცა იქ ჩვენ თავაზობთ მათ მექანიზმს, რომ მიუხედავად იმისა, რომ გამარტივებულია ყველა ფირმა, რომელიც სიმარეალში მოქმედებს, ან რომელთანაც მათ ურთიერთობა ხდებიან ყველას ერთად და არკვევენ ის შეუძლია უფრო სწრაფად ეს განახორციელოს, იმიტომ რომ თვითონ ხარჯების ანაზღაურება კომპანიებისთვის ხდება ფაქტიური დანახარჯის მიხედვით, ეს გამონდებლობაში ესეა ჩადებული, ამიტომ ჩვენ რაღაც მნიშვნელოვნად რომ ვინმე ამითი ხელი მოითხოს. და ბატონო, და საუბრის დასასრულს, როდის მოხდება სტიკის შედეგები სრულად უფრო დაახლოებით, რა დროს ვარაუდობთ ამისთვის? აი გეტყვით, ახლა არის შენობები, რომელიც ვთქვათ, უფრო დიდხნიან რეაბილიტაციას მოხდება, გადახურვა, ანუ მოხდა სახურავის გადაძრობა და ასევე შენობის ნაწილიც ძირედით დაზიანდა, აი ვთქვათ, სარტყელია გასაკეთებელი და ჟე. Ну, ის ახლა წმინდა სამშენებლო და ინჟინრული თვალსაზრისით ვერ მოხდება 5 დღეში, მას შეიძლება ასე გეკეთებ ბეტონის სამუშაოები, შემდეგ შრობა, შემდეგ გადახურვა, მაგრამ იქ დროებითი ღონისძიება რო წყალი არ ჩავიდეს, ეს უმეტესგან გაკეთებულია. რა შეეხება სხვაგან, ну, იგივე თქვა გორში თუ არ ვწდები უკვე გუშინ თეორი საწყობი დამთავრდა, სადაც უფრო მარტივი იყო, სადაც დღეს ველოდებით რამოდენიმე კორპუსის დასრულებას. ანუ ესეც არის სიმფულიდან. რა თქმა უნდა, მინიმალურ დროში, იმიტომ რომ კვირა იყო თქვა ეს სტიქის
განხილვა და ორშაბათ ფირმები მუშაობდნენ თქვათ იგივე გორში. ეხლა ზოგანარი უფრო ნელა მიდიოდა, ზოგან უფრო ჩქარა, ეგეც გამოწეული არ იქედან თუ სად რა აუცილებლობა და გადაუდებელი ის არსებულა თუ ერთი თუნუქი იყო სადმე გადამძვრელი, ეხლა ის არ იყო პრიორიტეტად აღებული, იმიტომ რომ იქ დაგებული იყო პრეზიდენტი, ან თვითონ მოსახლეობამ უზრუნველყო რომ წყალი არ ჩასვლოდა და შემდეგ რა თქმა უნდა მოკლეს პერიოდში მათთან ხდებოდა დაკავშირება. მე მადლობა მინდა გადაუხადო გაეროს წარმოადგენლობა საქართველოს, ჩვენ ძალიან ოპერატიულად დაგვეხმარენ, ხელთათ გორში და მოგვაწოდეს ახლოებით 10,000 კვადრატზე გადასაფარებელი საშუალებები. დროებით ის რომელიც იქნება ეხა ზოგი იყო ძველი კარავი და შემდეგ, მაგრამ ისი გამოყენება შეიძლებოდა და ჩვენებლებს გადაუნაწილეს ეს ყველაფერი, რომ სადაც ამის საჭიროება იყო. Da, იგივე მოსახლეობა მით მოითხოვდა 1000-ს ეხმარებოდით. Ამიტომ მე მგონი რომ არანაირი სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები თუ არიან ჩართული. ესე იგი ეს არ იყო ეხა იმ ხელასტიქია, ეგ თქვა რომ ანტიფელი ჯორანი მე დაგჭირებოდა, თუმცა ძალიან დიდი მადლობა რომ ყველა შემოგვეხმიანა თითქმის და ყველა შემოგთავაზა რაიმე დახმარება ხო არ არის საჭირო, ანუ არ იყო ეს სტიქია რომ თქვა ანსახლება ყოფილიყო საჭირო და ხალხის გადაყონა გამოყონა. იგივე თქვა გორს თუ ავიღებ, ძირითადად უხარისხო და სიძველის გამო იყო ეს ყველაფერი გამოწეული, იმიტომ რომ ფაქტიკულად ხე არ დაზიანებულა ქალაქ გორში და ეხლა ძლიერ ქარის დროს იცით რომ თქვა ეგრეიულად ვერ გავიდო და მაგრამ არაუშავს ეხლა ჩვენ ის იმასაც ვამბობთ რომ იქ სადაც არის საყურავს 10% დაზიანებული 10% მივხედავთ, სადაც არის ცოტა უფრო დიდი დაზიანება არის შემთხვევები რომ მთლიანად ხდება სახურავის გამოსვლა, იმიტომ რომ მეორე ნაწილი რაც დარჩა მომდენო ქარის დროს დაზიანდება უკვე იმ მდგომარეობაში. ანუ ესე იგი უკვე ეს არის უკვე კი, დანო ეს იყო შეგვიძლია ვთქვათ რომ რაღაც უგუნური გადაწყვეტილებები წინა ხელისუფლების რო სწრაფად და იაფად ეკეთებინათ რაღაც ეს სასაცილო გამოთქმა, მიუხედავად იმისა რომ მართლაც იაფად იყო ზოგი შემთხვევა რომ შემთხვევაში რომ გადავხედეთ ხარჯები სხვა გაგიკვირდა კიდე ჩვენებლებს რომ დავსვით რომ როგორ მოახერხეს ესე იაფად გაკეთება, მე მივხვდით რის ხარჯზე, რომ თქვათ აი 80 სანტიმეტრიანი დაშორების ნაცვლად 2 მეტრიანი დაშორება იყო. ანუ მასალა და ეს თუმცა გარიდან ჩანდა რომ გაკეთებულია და ეგ ფასადური მიდგომა იყო და ჩვენ მირჩევნია 2 დღით მეტი მოვანდომოთ და არა ფასადური იყო ეს ყველაფერი და რომ გაკეთდება ხარისხით. ასე თქვა სიორო დაუბერავს არ გადაეხდება. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საქართველოს ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილე შოთა მურღულია გახლდათ ახალი დილის სტუმარი. ახლა ნახოთ მცირე რეკლამა და დაუბრუნდებით ინტერნეტის მიმოხილვით ეს რომ დაგოლოთით.